საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ბიძინა ივანიშვილის მიერ მისამართિત გამოთქმულ კრიტიკას გამოეხმაურა. მისი თქმით, ობიექტური კრიტიკა ყოველთვის მისაღებია. კრიტიკას უმსახვროდ უნდა მივიღოთ და ამაშია უсновური არფრიარი. მე აბსოლუტურად ვიზიარებ და ვამბობ, რომ აბსოლუტურად ზუსტი ფორმულირებაა გააკეთა ბატონმა ბიძინამ. როცა მან თქვა, რომ ეკონომიკური ზრდა ჩვენ არ გქონია, ეს მართლაც ასეა და მინდა რომ დავადასტურო და მისაღებია აბსოლუტურად. იყო გარკვეულ შენელება, მაგრამ ის რაც მოხდა ჩვენი მთავრობის პირობებში, ან მოხდა ეკონომიკური ძალიან ეკონომიკის გაჯანსაღება და ეს პროცესი დაიწყო საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. საქართველოს შეიძლება ითქვას რომ გასული წლების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობა ეკონომიკას აჯანსაღებდა, ასე ვთქვათ და ეკონომიკურ ზრდას და მსშჩუნებას აჩვენებდნენ ხოლმე რაღაც ხელნური სტიმულატორების მეშვეობით და იცს რომ ბიზნესებს ატერორებდნენ და იცით რომ ძალით ასე თქმებოდა ეს ყველაფერი და ძალადობი და ძალის გამოყენებით. ჩვენ დაივიწყეთ ნორმალური, კლასიკური ევროპულად ეკონომიკური გაჯანსაღება და ზრდა გვაქვს უკვე სახეზე. დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია მოხალახის პრეზენტაციაზე ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ არ ეთანხმება ირაკლი ღარიბაშვილის, ოდესაც ის ამბობს რომ ახალი ხელისუფლების პირობებში ეკონომიკური ვარდნა იყო.